მოგესალმებით ჩემო თვილებო დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა ყველას. აბა როგორ ხართ? ხომ ხართ კარგად ყველანი? დღეს ფიქრობდი რომ მეთქი ცოტა ადრე მომიწია საუზმის მომზადება რა კარგია. ესე მომეჩვენა. საათ შეხედე და პირველი საათი დაიწყო. არაფერი ადრეც არ არის. აქ პეჩენიები მაქვს. ყავის ჭიქები. მომზადებული მაქვს შენი უკვე. და ნიკას უნდა სოსიცი შემიწვიდედაო. ეხლა უნდა შეუცვა. გიასაც უნდა, მაგრამ გიას გაუკეთებ კვერცხით და ნიკა მითხრა კვერცხით. დედა მე კვერცხით არ მინდაო. ამიტომ ნიკას ისე შეუძვა. თქვენ როგორ ხართ? ვილებო, საუზმო ხო ყოველთვის მიგვიანდება. მე ზოგჯერ უფრო ძალიან მიგვიანდება, ეხლა კიდე. ეხლა კიდე არ აუშავს. მაინც 12-ია ჯერ. ზოგჯერ სამია ხოლმე დაწებული. შეკვეთა მომცა ჩემმა ბიჭმა შუებზე გადაჭერიო, დედაო. და ისე შემიწვიო. გაუკეთოთ როგორც უნდა. მათე გაბრაზებულია, უი მათესვა დაემართა გუში. ფული მამას. ამას ეს ხო ფულებს აგროვებს და 15 ლარი ქონდა და დაკარგა. დაკარგა სუყერგან მოვძებნეთ, ვერსად ვერ ვიპოვე. და მერე უკვე გვია რა, რო გადავიწვე ჩინები, რომ ძო დაიკარგა, გაეთაც მოვძებნე. უკვე გვია ვიპოვეთ, უფრო სწორად თვითონ იპოვა უძრას ჩაუდია. უძრაში ჩაუდია და თვითონვე იპოვა ბიჭმა. ეხლა ყურაბაში ჩავყარე და ბრაზდება არ მინდა ყურაბაშიო. ჯიბეში მინდაო და ისე დაკარგავს. ჯიბეში არ მინდა. აბა. ვეღარ, აბა თუ გახსნი ყურაბას როგორ გადააფარე? ისე ვეღარ დააფარე, ხო? ვერა, ვერა. აბა დააფარე და მოვშო. მე ყურაბას ვეღარ დააკეთე. ესეთი რაღაცა დაგვემართა. თან თვითონვე ბრაზდებოდა და უკარგე დედა ფული და უკარგე ფული და უკარგე და ესე მოვიფიქრეთ რა, ყურაბაში როგორ გადაეკარგება, მაგრამ ეხლა ეგრეც არ მინდა. ყურაბა არ მინდაო, მინდა რომ უნდა რომ ამოიღოს და თვალოს შადოს, ესე უნდა და ეგრე დაეკარგა. ესეთი მაიმუნი ბიჭი არის რა. ცელქი, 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 დაასელქია. შეუცვა ნიკას და ისინიც დავწყებიათ ოცით მია გაუკეთო და არინდო მანიკამ ყოცთავი. მინდა მაღაზიაში ჩავირბინო, გოში ალბათ არ წავალს, ჩვენ მაგნიტში ჩავირბინო. რა დღეისთვისაც ჭირდება რომ ვიყიდო. ესენი ამოვიღო ყველა ყოფა.
ეს ნიკუშას. ეხლა ჯერ კოც ერთი უცა კოცხს. გავწეხო. სამი ხათანი ხო დამჩა. სამი ხათანი დამჩა და მაქენ კოცხი გამომიტანა დღეს, აი ხათანი მაინც რა კარგია რა. დადეს კოცხი და გამომიტანა. ვრეცხა ხოლმე ქათმის ჩვენ საქათმეში კვერცხი როცა არის მტვიანია და ვრეცხა და ისე ვინახა მემაცებაში არა კვერცხს მაღაზიის კვერცხსაც უნდა გარეცხა ორივეს კი ორივეს უნდა ერთი აქ ჩავალაგო ისინი ჯენი თან დავალაგო მე ხოიცი თან საქმეს აწეთე თან ვალაგე ეგრევი ვიგამალე დაიბრატნე ასე ნახეთ რა ყვითელია სოფლის კვერცხი სად არის ხოლმე ნაყიდი აბა ესეთი ყვითელი არა ცოტეც არ არის მე როგორ გაცხელდა თავსა ეს შეიწება ისე და მერე გასამოწმე და უცბად შემოთბილებო და მერე ყავას დავლებ და წავა მაღაზიაში. კი. ჩემი ქვედა ბოლო ჩავიცვი და ეს მაიკა მაქვს ჩატანილი შიგნით, მე მგონი რომ უხდება. ღილები რო აქვს უხდება, მომწონს მე. ეს ღილები რო ჩანს, მე მომწონს. დაბალ ცეცხლზე მაქვს და ჯერ ადრია იშვიათად ესეთი საუზმე არ აგვაქვს ხოლმე ჩვენ სასისტებს კარბასებს იშვიათად ვყიდულობ მაგრამ როდის იყო ვიდეოშიც კი ჩანდა მათე მეუნეოდა დედა კარბასი იყიდე დედა კარბასი იყიდე და ხანდახან უნდათ ხოლმე მოუნდებათ და წავედი და უყიდე სასისტებს სოსისი სოსისი კი ზოგჯერ სიტყვები სამწუხაროა ხო შეცდომით რომ ამბობთ ხოლმე აი მე მაგალითად ხშირად
მომდის რომ რუსულ სიტყვებს ვიძახი. რუსული არ ვიცი, აი წარმოიდგინეთ, მაგრამ ჩვენ დროს როგორ იყო რუსული სიტყვები იყო უფრო მეტად რა და ეს სკოლის პერიოდში და გამჯდარი აკადემიას და ნამდვილად არ მინდა ხომ მინდა რუსულთან ქართულად ვილაპარაკო. კილოს არ აღგულისხმობ ახლა, კილო ისეთი რაღაცა არის, რომ ეს ჩემია, მე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და არც აღვდგილობ, რომ შევიცვალო ახლა და თბილისურად ვილაპარაკო. ნამდვილად არ აღვდგილობ, მაგრამ აი მას ვცდილობ ხოლმე, რომ რუსული სიტყვები არ გამოვიყენო. და სხვა, სხვა ენის, რა ვიცი, მარტო ქართული. ვილოპ. მინდა, რომ სულთან ვილაპარაკო ქართულად. ეყოფა მე მგონი ამას. კი. ისეც დიასაუს მე მე არ მინდა დილით. დილით არ მიყვარს. ყავის გარდა არაფერი და. გუშინ პეჩენიები მქონდა ნაყიდი. დილისთვის და მათემ სამი პაჭკა, ნუ პატარ-პატარები და ერთი იყო სტაფილოსი. ერთი იყო სტაფილოსი, ერთი იყო შოკოლადისა და ერთი იყო ყურძნის ყურძნები ხატა იმითი რა ქვია, ქიშმიშით და ვერ მოითმინა რა ამათი გახსნა. დაგჩავყარე ხო გაჩვენეთ, მაცივარში მქონდა. მე მგონი მაცივარშიც მათემ შეინახა მაცივარი რა თუნდა. მათემ შედგა მაცივარში და ის არის ძანგემდიელებია მომეწონა. ხაღაძებით თუ დამჩა არ ვიცი ესა რო გაჩვენოთ. კი ხაღაძები მაქვს და უნდა გაჩვენოთ. აი აქ ამაქ შევინახე ცელოფანში ჩავალაგე და შევინახე რომ ეჩვენებინა. ერთი არის ესეთი იყო ერთი. ეს არის კაკაოსი. აი ეს აფილოსია ყველაზე მეტად მე ეს მომეწონა. ეს აფილოცა ხატია. ძალიან გემრიელი არის და კიდე ქოქოსი იყო. ქოქოსი არ მიყვარს მაინც და მაინც არ ვიყიდე. გიას საერთოდ არ უყვარს. რა ვიცი, აი ქოქოსიანს ვერაფერს ვერ შეეძლო და ეს კიდე ყურძნისაა. ძალიან გემრიელი ნამცხვრებია. პატარებია შიგნით, ეს ალბათ სტაფილოსია მე მგონი. ესეთი პატარა კექსები არის. გემრიელი. მამაც არის. არ ვიცი, მე მგონი გარეთ გავიდა მამა. ეს გიასი. მათე. შემოხურო. როგორ ურევს მათე ყველაფერს ურევს. ახლა ის გამინდოდა. გამინდოდა და გაზიუმა მოწმინდოდა. მერე ყავა უნდა ავადო. გაზი გამომწმინდოთ და ყავა ავადუღოთ. ისე ჯობია ცოტა ფერიანი გუპითაც ცუდი არ იქნება, იმიტომ რომ ფრიმები აქვს და ფრიმები აქვს და მასტო. ეს ისინი მაინც პატარა ტაფაა ეს და როგორც არ უნდა ზეთით დავას, მაგრამ მაინც ამოვიდა. ზეთი კი არა, მარილიც დავაყარე რომ ასწავლოს. მაგრამ მაინც შეფები გადმოვიდა მაინც და შემოთფილებო, როგორ მიყვარხართ? როგორ მიყვარხართ? თქვენ ხო არიცით? ძალიან მიყვარხართ. აბა, საუზმე თქვენთან ერთად უკვე
ყოველ დღე ყავა თქვენთან ერთად. Საჭმეს თქვენთან ერთად ვაკეთებ, ვალაგებ, შეინობ, რა ვიცი, ძალიან შეგეჩვიეთ, ძალიან შემიყვარდით. Აი აქაც ეს ისინი პლასმასისა აქ, რა ქვია, რითიც ვანთებთ რა. Da, mandat si mașoba, home, mere tu ar gada, mi de mal male. Mere am plasma și ho, ceva es. Zeti, da. Eri, eftmane, eri, schoa, da, cama. Zeti, da, eri, mere, eftmane, ci do, ide, da, da. Ui, mi se studia, home, ai es ghiataro, ho, deși e trebuit să mendau, mi am ghiataro. Dahurului taroebi, magi kia kardim, to e iar ședis dahurul taroeși, da. Ria taroeși. Ria taroeși. Ce nu spile vopt, eri, zalia magra ședis, da. Mere, samzareul, lui seti, ai, lui zeti, cohteba, zeti, otkli, da. Zalia magra gdeba, mere, zeti, da, to eri, etmane, ci roereba. Amit, o rua, ciao, gdeshome, ho, zalia. Mers, menda, marmale, roit cu iar, ravici, o trășire, da, ușinați față minte. Da, hurul taroi, m-a venit, menda, arăt ideba. Ria taro, la mazia, ei, ne mindota. Îmi dăm gava că te bine, zan, mi tot ar ria taro, ești ria taro, la mai scunut, e la cike bimac. Ik ești țări gadam, ce cica, da, e dar ce ce am să le bine. Zog ce era ceps, e mates ro umala tomeru, al mi sutes, e la ik panarica, simitoro, colga natura, pa maca sa tura de ce am mai mult. Nu am telefonit atunci, ci tau si hadau in ahelo ude, sroi sa matia mi studes. Oela pe spuma la tamba, si smocleti se tia li rora mi tia. Nahe tram de soapri. Tau mobmuli cozebi, mi toro, ne didi ci kebia eseri. Sac maot, didi ci kebia. Ara da ise mi hoase ci kebida, ise muntom. Asa si amuna u shakari avara opila. Sa shakreshi. Zalia sa si amonua, am ce kebida, avis daleva, nu me momuțo, stravici. Ușa croc, ava svina sort. Vizgi, hoast ușa croc, ava nu vera, ava șemzilia, ceai șemzilia, davlio, ușa croc, ava sve davle. Avari, anu ce-mi tuisea, ava unde ai fost tkbili, tu tkbili arare ava. Tkbili rogor ara, zanki arva, tupo faza. Erti kovzi, mainz, da e hlai s-o didi cikebia, hori cika, čavaski, meda gies gvinda, roda vliot da, ori kovzi, zan sa vsebi ara, ava s-o go cuapri, sa vse se gri arva, šakas da, ori kovzi da, cota stava mate, janu, da. Საერთოდ არ არის ხომე ტკბილი, ძალიან ტკბილი არ არის, ნამდვილად ჩემი მოდუღებული ყავა, როგორსაც მე ვსვა, მაგრამ საერთოდ რო არა, ქონდეს არ შემიძლია, მე ეგეთ ყავას ვერ დავლებ. ყავა უნდა იყოს საშუალოდ ტკბილი, მაინც ზოგს ძალიან ტკბილი უყვარს, რა ვიცი. გიას მაგალითად კიდე იმატებს. ეხლა შეიძლება დაიმატოს კიდე კი, ნამდვილად. E ciupit ca mou. Mahevia ce e? Ai seti
კეჩუპი აქვს და შიგნით მწვანილებიანი ყოფილა. აი არ არის ცუდი, მე მომიწონა რომ გავშინდი. შეატანენ ხრა პურიც. არა მომიგია. ოი პური საყიდელი მაქვს, გუში მათებიდან გამიკეთა. მე ხო ძაღლებს უვაჭმენ, ხო იცით თქვენ რომ უვაჭმენ პურს და მათეც ეგრია რა, ძალიან უყვარს განსაკუთრებით ის პატარა როა წითელი, ის ძალიან უყვარს და გაიტანა პურები და სუ დაუყარა. აღარ დატოვა არაფერი, ქვეყნის პური გაუტანა რა. რა ვიცი, დილითაც ვიყიდეთ და მერე კიდე მოვიტანეთ და სუ ძაღლებს დაუყარა. მე ეგიეს დავაპარე. ესეთია, ძაღლებისთვის მე არ მენანება, მაგრამ შეიძლება აღარ დახრჩება ახლა. ერთ სხვა შეიძლება. შუგარით გაუტანა და დაუყარა უყოს. შიოდათო და, მაგრამ ეხინაო, რა ვიცი, რა შეატყო რომ შიოდათ. არ ვიცი. სამიცი რა ვიდი ამიხრა ჟანაო, ის მაგ ამოწიოდომეო და იკეტებაო და ვიცი უნდა შევეკითხო. თავისით იღება რა ვიცი ეს კალები, მოხურავ და მაინც იღება. როგორ უნდა ვიღავ ვისწავლი. მოვიდეს და ვკითხავ. არა მოგვივიდეს ყავა. ჩემოთბილებო. ჩემოთბილებო და ჩემოთბილებო. მართლა ძალიან მიყვარხარ თუ ამრავი კომენტარი. ვაიმე, რამდენი თბილი კომენტარი მომდის. ზოგჯერ ხოლმე რაღაცნაირად შემცხვება ხოლმე და გავწითდები. იმდენ სითბოს და სიყვარულს მიგზავნით, ხან ვფიქრობ ხოლმე, არ ვიცი, რა ვირითი და ვიმსახურე მეთქი ხან ხელა. სიყვარული და სითბო რაღაცნაირად მგონია ხოლმე. უხერხულად უგრძნობ ხოლმე თავს, კი ნამდვილად შემოთბილებო. რა ვიცი, ისეთი არაფერი არ გამიკეთებია, უბრალოდ არ ავთამაშობ, რაც ავარ ესა ვარ და ალბათ ამას აფასებთ და მე ძალიან მიხარია. მე ძალიან თუ პერიოდში დამიდექით გვერდში და ძალიან შემაყვარეთ თავები და როცა გეუბნებით რომ მიყვარხართ, ეს არ არის აფერისტულად ნათქვამი, რომ იტყვიან მართლა ძალიან მიყვარხართ და რა ვიცი, როგორ გითხრათ რა, სიცოცხლე გადამისჩინეთ მე თქვენ. იმიტომ რომ ცუდად ვიყავი, ძალიან ცუდად ვიყავი. მათე, წადი დედი მამას დაუძახე. დედამ. რა ვიცი. ვაიმე, ა ჩვენ ერთ შენი კულა. არა. არა. გაბრაზები. ისე კულაბაზე ლაპარაკობს ეს ბავშვი რა. ისე კულაბაზე. თავსახური ვერ იქნება და ეგ ვერ ჩაუყრიდი. ჰა? მე ეგ დაგეკარგებოდა ის. ვაიმე, რა კაფიანი მოვადუღე. რა კაფიანი მოვადუღე. ეხლა რა უნდა გაჩვენო ისე როგორ შეიძლება. შეგეთქვით. შენ თუ მოიშიშე. კაი ხო დედი, მამას დაუძახეთ. დედა საჭმელი გაგიმზადაო. წადი. შენ თუ მუჭყაში მაღაზია მე ვილაპარაკოთ. ეხლა როგორ შეიძლება ეს ყავა? აი ნახეთ. ნახეთ. როგორი კაფე აქვს. მოდი და დამლიეო ახლა, ეგრე ეუბნება პირდაპირ ადამიანს. ისეთი კარგი გამოვით. ესე ჩვენი საუზმე, ყველა სხვადასხვა რაღაცა უნდა, არ ვიცი. ისა, ჩემი ბიჭი. ამას არ აქვს პრობლემა, დედა სულ ამაზებს ვიდეოს, ხო დედი? არ მეჩხუბება, არ გამომაჩინო. ჩემილა მოსი. ადრე მეუბნებოდნენ ხოლმე ჟანა, ვიდეოს ნუჭრი, ვიდეოს ნუჭრი და
Şangalı mı? Rado ucuri diari citi, te xla unda gakim xilut. Amis cel kobeb sab ciri tisu. Da mere martla vi pikre, met ki gai cino xax maratari. Raga vak etu cem chuliya, verda umala uvesada. Maratari esari, cel kia, zan cel kia da. Cam ucite, stau si agara ucuri. Agara ucuri da ufro la mazi gamotis video. Rotsa ich reba. Etqoba ik kadrebs, maits etqoba ki, ro amuchrilebia da. Su qovelvis amis sitselkheebi ichreboda. Ekhla ro itsodet. Ro gagimkhilot. Manakhot. Kushindedi es namtkhurebi. Namtkhurebi shen sheinakhe imashi, imatsi varshidedi. Ai stafilos, ai sari stafilos, nahe togul cu telia. Ma la moment, o nais n-am scurat. Am caios. Bacea tine bia, mai la. Da, e ceva. Gembrieli. Guși în internet și la rața e psuar, pira internetii. Ați tot ai setia, bat are psu proesmit. Hol pro ercovia nicas olebi da ciota ditebi. Da ehla unda kitkhat. Erti zhan saqvareli megobali mqas me. YouTube-is arxi ak im gogosats. Da minda ro chemartset kva zalian miqvas. Chem ze shekhed erti tam. Mosmini didarula. Inglisurat aceria sheizleba zugi ichnobt kidevats kartveli gogova. Vika. Ingilisurat uzeria Violetas Vlogs es. Eoza, ragața mă interesează internetul. Zar mi khmare ba. Ufsa qares YouTube-lesi vika mogesalme, bi zar mi khare. Sapetki moidano da mqvali. Ia. Ai esa masqavne ra tsesa. Akhral. Vera uketava. Mama, akhrari. Udulis shesaprapis. Akhrari. Hai să mi-ți iau. Meni ca zdava, vă rog, ate. Aba, e. Megara. Ate, ate, trași ce treba. E gmiuți, e garit. Aaa, e se unda. Nu, dar o tișe mă ce o leu, a garit. De aici, da, aici. Vera, prit, vă rog, stau, ce am ro, ghid harit, un au ghid hogia smet, ghid harit, un au ghid hogia smet, ghid harit, un au ghid hogia smet, ghid Sadat, nu te gândești, da? Isum, da, te uit ca un daruis. Da, e ciro, sunt nedavoval, nica, stăga. Hoda magaz, geubne, boditro. Violeta sulog, se se uceria, tavi sarhse. Nahet, tu mugeț o nebat, utpile si da usapale si cocua. Talia mi hoa, sta magra mehmareba, tu rame mai intereseps. Deci, mi comentare, psa, tu mi-ți eșume mate magra ugas. Ese guegonaro, matem funida, cargam telegze și mobiareta. Aia pe lista, dar carga ugirida na muadromere, am marțat cera mea mâna. Tana mezobelma, țaiuana, ese nicem tirați horoben, usa paleți hahiare, suiza, hiamata, ovetui suit, uita. Hozima ca ce biari, an magis bici damat. Sue satalia, nu ac-o ac-o sroidza fiscome. Da sa la muti mama mi smaga ase e ina mancanit. Da roma vida mașina, otko gibe și medo, da mancana și am uvartao. Is hahi cuhe hum drumare o baș ceau care ți da. E hla hoga e gebe, nu ureps ce în video e. Desco. Mitra. Mitra, utrari, ugo e. Ipa va metki de zanu hrculatul e zanit otavio. Mara e kneba. Mare e kneboda, man ca naši da mi varda, o garet me ugneboda. Ara de ertche la mo varda, e tical kutlarien, e zoși da mi veci eu. Au gau tiri eu, șe ina heu și lor. Mainz, cibit daus. Mainz, cibit daus, stav ți eu, e sla,
კულაბაში ჩაყარა და მოს ჩაღარა მოიღებს. ესე კაი ბიჭი არის, განა არიციის. ვაიმე ისეთი ნიჭიერია, რომ ეტყვი ისე იგებს, ყველაფერს იგებს. დედა რო არიგებს, უსმენს დედას. და იმას აღარ იმეორებს, რაც ცუდია. კაი ბიჭია. მა, ძალიან კაი ბიჭია. ცოტა ცელქია, მაგრამ ველოდები 1-2 წელიც და დაჭვიანდება, ეგრეც აღარ იქნება, ცელქიც აღარ იქნება. აი ახლა რა გააკეთა. სიტკბო. ჩვენაც მეგობრები. კი, მე ჩემთანაც მეგობრობს მათ. ძმაკაცები ვართ ხო მამა? ჰმ? აბარა. ისეთი პაწაწინები ამას მე ერთსაც შევჭამ. ჰა? არა, მე მეშალა. ეს ყვითელი ყოფილა ურძნისა. მე მეგონა ყვითელი რა ხან იყო, იქნებოდა სტაფილოსი, არაფერიცა. ეხა შემხვდა ქიშმიში და ეს ცოტა მუქი ფერი და რიჩინი აძლევს ამ ალბათ ამ ფერს და ეს არის სტაფილოსი. მაგნიტში იყიდება. 260 მივეცი ერთ წელში. ერთ წელში. მეორე ისეც წავიდა დედა. ნუ ყველა ხარი. ნახო აქ ჩაყარეთ ყველა დე. მეორე ბროგავხსენით. ეგენი საწოდა. მეორე. ნუ ბაღალდები შენახული მქონდა და ეხლა უკვე გადავყარენა გავში მათე. სულ ყველა ხო გავხსენით და გუშინ რო არ დაიცადე მე მინდოდა რომ მეჩვენებინა. და გაღალდები შევინახე ბაჩვენე ეხლა და ეხლა ნაგავს ჩაყარე უკვე ის გამყარა მოიდებდე. ხაღადებს ამის. ჯაჭუმა ხაღადები როქონა. ჯანმრთელი. ხო? ამო. ნიტო დამაბოენა რომ მოჭამ. კაჩედი მათე. აი ხა ხომ უნდა იცოდე დედი რა უნდა თქვა. მაგიდასთან და რა არ უნდა თქვა ხა დედი. არ შეიძლება ჩემი ციხარულო. აღარ გინდა? აღარ გინდა საჭმელი? აღარ. აღარ გინდა და უნდა თქვა რომ აღარ მინდა. ასე ჩემრთილებოდა ჩემოთქმილებო მიყვარხართ ძალიან გისურვებ წარმატებულ დღეს რა თქმა უნდა დღეს ეს ერთი ვიდეო არ იქნება კიდე გადავიღებ და გისურვებთ რომ სულ იყოთ სიხარულით სავსე სულ გიხაროდეთ თქვენი საქმე მა რასაც აკეთებთ ყველაფერში იყოთ წარმატებულები. მიყვარხართ კოცნით და გულშიმყეხართ და გეფერებით. ჩემო წილი. შედი, ჯიბე უნდა მქონდე.